მე კვლავ თავაზობენ ძალიან ბევრი აკრიტიკებს იმას, რომ აი რატო არ უჭერ მხარს ვადამდელ არჩევნებს, ან კიდე რაღაც მთელ რიგი საკითხებია. დარჩით ბატონებო თქვენს აზრზე. მე ვიმეორებ, რომ ვისაც გონია, რომ არჩევნები არის დემოკრატია, მე მათთან კამათი არ მინდა. ვამბობ, რომ თუ დემოკრატიის სახლი საერთოდ არის ასართულიანი, პირობითად ვამბობ, არჩევნები და თავისუფალი სასამართლო 99-ე და 100-ე სახლია. მე ამას არჩევნების დროს ლაპარაკობდი. მანამდე არის მთელი რიგი საკითხები, რომელიც მოსაწესრიგებელია. თქვენ წარმოგიდგენიათ არჩევნები ამ საარჩევნო სისტემით? თქვენ წარმოგიდგენიათ არჩევნები, როდესაც პარტიები ლაპარაკობენ, არცეც არ აქვს თავი იმისა, რომ მაჟორიტარად გავიდეს სადმე ლიდერს? არცეც არ შეუძლია, რომ სადმე იყაროს ლიდერად თავი და ამიტომ ებრძვიან მაჟორიტარულ არჩევნებს. ანუ ხალხს წაართვან კონკრეტული პიროვნება და ისევ საუბარია იმაზე, რომ ვიღაც ჩაუდგეს ერთი კაც სათავეში და იმ ერთმა კაცმა ზეგი გაიყვანოს ისე, როგორც ხდებოდა ეს. გამსახურდია დაღუპა ამან, შევარნაძე დაღუპა ამ სისტემამ, სააკაშვილი დაღუპა ამ სისტემამ, დაღუპა ღუპავს ამ ეს სისტემა ისევ ივანიშვილს, თუ უკვე დაღუპული არ არის. კიდე ერთხელ ვიმეორებ თქვენ, იცით რომელიმე გარდა მაჟორიტარული ხალხი მაინც ხედავს, რომ ვინ არის, ვინ აირჩია? მაგრამ ესე იგი მოწონთ ამერიკა, ყველაფერი უნდათ ამერიკული, მაგრამ ამერიკა არის თავიდან ბოლომდე მაჟორიტარულ არჩევნებზე. გუშინ ბატონ უსუფაშვილისაც უსმენდი და ეს უბედური სისტემა უნდა დამთავრდესო. კი, მაგრამ ეს ამერიკაში უბედური სისტემა აქვს და ვერ გაუგიათ აქამდე, რომ მაჟორიტარული არჩევნები მთლიანად და საერთოდ არ არის პროპორციული არჩევნები? მე ხვარ ვამბობ იმას, რომ ვასაბუთო მანდა მაინც, რომ მე ვარ მართალი. მე ვლაპარაკობ დისკუსიის დროს ამაზე ვისაუბროთ, მაგრამ ვინც მე მეკამათება ახლა და მეუბნება, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს, ოცნებას უნდა, რომ იყოს მხოლოდ პროპორციული. ეს რომ მაჟორიტარული დარჩა გარკვეულ წილად იქ, ეს არის იმ მაჟორიტარების დამსახურება. მაგრამ ისეთი მაჟორიტარების დამსახურება, რომელთა მიკარება არჩევნებთან არ შეიძლება, ფულის ტომრები რომ არიან, ოლიგარქები რომ არიან, მე ყველას ვეთანხმები ამ იმაში, ვთქვათ, რომ ასეთი ხალხი არ უნდა იყვნეს, იყვნენ არჩევნებში, არ უნდა იღებდნენ მონაწილეობას. მაგრამ ნუ ეხლა ის რომ ვთქვათ ამის გამო მაჟორიტარული არჩევნები გავაუქმოთ, ну ეს არის წარმოუდგენელი. ან კიდევ ეხლა საუბრობენ იმაზე, რომ სასტრაფოდ მაჟორიტარული სასტრაფოდ ჩატარდეს არჩევნები. ვისაც ყობს სასტრაფოდ არჩევნების ჩატარება? ნაციონალურ მოძრაობას, ევროპულ საქართველოს და 4-5 პარტიას. ვისაც უნდა მომავლის საქართველო, იმას არ უნდა აწყობდეს ამ სისტემაში არჩევნების ჩატარება, არც ამ საარჩევნო სისტემით, ამ ზეცენტრალიზებული საფინანსო სისტემით, რომელიც მთელი ფული ბიუჯეტში იყრის თბილისში თავს და მერე ნაწილდება მარტივ მაგალითს გეუბნებით. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ 1 მილიარდი 200 მილიონი თუ 300 მილიონი ყოფილა, რომელიც ამ წელს თბილისში იხარჯება. მე გაოცებული ვარ, მე ქალაქის მერი ვარ ყოფილი, გუბერნატორი, 7-8 მილიონს ხარჯავდი ჩვენ ქუთაისი. გასაგებია, ხა თბილისი მეტია, მაგრამ 100 მილიონის გააკეთებდა იმას, რაც გაკეთებულა თბილისში, 1 მილიარდი 200 მილიონი. საოცარი კორუფციაა, ბატონებო. რატომ? იმიტომ, რომ დღეს ამას არ ვლაპარაკობს არავინ, მთელი ფული მოდის ცენტრალურ ბიუჯეტში და მერე დამოკიდებულია ვის როგორ მოეწონება, ვინ მოწონთ, ვინ არ მოწონთ, იმის მიხედვით ანაწილებენ ფულს. რაღაც სისტემა კი აქვს შექმნილი ვითომ რაღაც ობიექტურად, მაგრამ ყველაფერი არის დარღვეული ჩვენთან. ამ ეკონომიკური ზეცენტრალიზაციის პირობებში, რომელ არჩევნებზე შეიძლება საუბარი, არავითარი უფლებები ადგილობრივ ხელისუფლებას არ გააჩნია. მიწას ცენტრი უყიდის, სახლს და პატარა ბუმას ცენტრი უყიდის. ამ დროს რომელს არჩევნების ჩატარებაზეა ლაპარაკი? ჩვენ ვთავაზობთ, მე ხვალ ვაპირებ, რომ ამასთან დაკავშირებით შევეცადრო, ჩავატარო პრესკონფერენცია, სადაც მინდა ვთქვა, რომ ესე იგი არჩევნების ჩატარება ამ სისტემაში არის ისე 90%-ით გამარჯვება იმ ძალების, რომლებიც ანგრევენ ამ ქვეყანას, ანუ გამარჯვება ოცნების და ნაციონალურ მოძრაობის და მისი ნატეხების. თუ ეს გინდათ, კი ბატონო, მაშინ ჩაატარეთ არჩევნები. მე მივხედავთ იმისა, რომ ზოგჯერ მიკვირს და ერთმა ორმა პიროვნებამ ითხრა, რომ თქვენ უკვეო 65 წელთან ხართ დაკავშირებული და მე არ უნდა მაწყობდეს იქეთ გადატანა არჩევნების, მაგრამ მე რა მაწყობს და რა არ მაწყობს, ამას თავი უნდა დავანებოთ. ქვეყნისთვის რა ჯობია? ესაა მთავარი. ქვეყნისთვის ჯობს, რომ არჩევნებამდე შეიცვალოს ბევრი რამ, საარჩევნო სისტემით დაწყებული, დამთავრებული უამრავი რამ, ადგილობრივ ხელისუფლებას დაუბრუნდეს სერიოზული უფლებები, სოფელიც გაცოცხლდეს. ეს არის უმნიშვნელოვანესი. და მე ესე იგი, ეს ზეცენტრალიზებული საფინანსო სისტემა დამთავრდეს, ზეცენტრალიზებული ეკონომიკური სისტემა, მმართველობის სისტემა დამთავრდეს,
ვილაპარაკოთ მართვის სისტემაზე. ეხლა ვინმე იკითხავს რა არის ჩემი წინააღმდეგობები, ჩემი წინააღმდეგობა? არავითარი პარტიების გაერთიანება საჭირო არ არის, ამას ვილაპარაკობენ. საჭირო არის საქართველოში რეგისტრირებულ პარტიათა ასამბლეა შეიქმნას თითოეულიდან 2-3 კაცი. აუცილებელი უნდა იყოს ამ ასამბლეაში მონაწილეობა მართველი პოლიტიკური ძალის და პარლამენტში რომელი პოლიტიკური ძალებიც არიან. დანარჩენი თავისუფალია გადაწყვეტილებაში, ვინ შეუერთება, ვინ არა. აქ დიდი და პატარა პარტია უნდა დამთავრდეს. მე ვიმეორებ, რომ დღეს ისეთი ინტელექტუალური პარტია, როგორიც თეთრებია, ძალიან ცოტაა თავის შემადგენლობით. შეიძლება ჩვენ არ გვყავს მილიონები, როგორც ტრაბახოვენ პარტიები, მაგრამ მე ეს მილიონებიც ვერ ვნახე მათთან. მე არსად ამერიკული ტიპის პოლიტიკური პარტია არასდროს არ არის ემაზე წევთა სიმრავლეზე დამოკიდებული, არის პროგრამებზე დამოკიდებული. ჩვენ სწორედ ამ მიმართულებით მივდივართ ახლა და სწორედ ამ მიმართულების პარტიებს უნდა კონდეს მომავალი და არა იმათ, რომ ახლა დამთავრდა არჩევნები, არავინ არ ეკითხება იმ ხალხს მოსაზრე, იგივე ხალხის ტელევიზიებში, იგივე არც ხვენია ზოგჯერ რომ თქვან, რომ კი მაგრამ გაცო სხვებიც არიან პოლიტიკოსები და მოიწვია თუ არა, დაიყრეს ეს ტელევიზიები, იმიტომ რომ საქართველოში მათია საინფორმაციო სივრცე. მე არ მინდა ამაში გავგძელდე, განმეორცო, იმიტომ რომ სხვა თემა მაქვს დღეს აღებული, მაგრამ რადგან ყველაფერი მოყვა წინა ჩემ შეფასებას, ვიმეორებ, რომ საქართველოში უნდა დამთავრდეს, თუ ქვეყნის მომავალი გვინდა, პირველი უნდა დამთავრდეს ქვეყანაში ისეთი კონფიგურაციის პოლიტიკური პარტიები, როგორიც არის ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. ეს უფრო უარესია, ვიდრე კომუნისტური პარტია. უნდა დამთავრდეს ისეთი ტიპის პოლიტიკოსების პარპაში ქვეყანაში, როგორიც არის მიხეილ სააკაშვილი, როგორც მე ვამბობ, კულტურული და ბიბლიური ენის ჩლეგი და ესე იგი რაღაც საკუთარ თავში აბსოლუტურად უსაფუძვლოდ დარწმუნებული და ამას დამატებული კიდე მძიმე სიტყვას ვამბობ, მაგრამ კაცურად მინდა ვთქვა, არ ვიყენებდი ამას არჩევნების პერიოდში. ეხლა ვამბობ ბოღმა, როგორიც არის ბიძინა ევანიშვილი, აი ეს უნდა დამთავრდეს. თუ ეს გვინდა დამთავრდეს, მაშინ სხვა სისტემაა შემოსაგები, სხვა აქტიობაა საჭირო, მეცნიერების, მოღვაწეების, ძალიან სერიოზული პიროვნებების. თუ ეს გვინდა გაკეთდეს, მე დარწმუნებული ვარ, რომ ესე იგი ხელისუფლება უნდა შექმნას. თქვენ ნახეთ რა ხდება საფრანგეთში. საფრანგეთში ტყვიას ვინც ისვრის ქუჩაში და ხალხი დახოცა, იმათთან დაჯდა სალაპარაკოდ ხელისუფლება. ჩვენთან არ უნდა პარტიებთან დაჯდომა. ჩვენ ვლაპარაკობთ პოლიტიკურ პარტიათა ესე იგი ასამბლეაზე, სადაც ყველა პარტია, ვისაც ამის სურვილი აქვს, მაგრამ ვინც პარლამენტში არიან და სახელისუფლება აუცილებლად უნდა იყოს. თუ ისინი ვარს იტყვიან იმაში, რომ მონაწილეობდნენ, აქ რა არის, აქ არაფერს არაფერს არ ავალდებულებს. თვეში ერთხელ ან თვეში ორჯერ ხდება შეკრება და მსჯელობთ იმაზე, როგორ უნდა იყოს დემოკრატიული საქართველო. არა არჩევნები დემოკრატიული არ არსებობს. ცალკე აღებული ბატონებო, ვინც თეორია იცის, ვინც მეცნიერებას ეყრდნობა და სწორედ ეს მეცნიერთა შემოქმედებაა ეს წიგნი, მათ იციან, რომ არ არსებობს არადემოკრატიულ ქვეყანაში ჩატარდეს დემოკრატიული არჩევნები. არ არსებობს ესეთი რამ. ეს უნდა იყოს, თვითონ სისტემა უნდა იყოს ჩამოყალიბებული.